არსებობს ოჯახი, სადაც კონფლიქტი არ ყოფილა და უნდა გავარკვიოთ, როგორ რეაგირებენ ამ კონფლიქტზე ბავშვები, რა ილექება მათში და როგორ ვიმკით ამ ყველაფერს ჩვენ უკვე მასში, როდესაც ისინი იზრდებიან. თიკა, მოგესალმები. მოგესალმები ნიკოლოს. კონფლიქტი მართლაც ძალიან აქტუალური თემაა ყველა ოჯახში. აქ მთავარია როგორი მიდგომა და სტრატეგია აქვთ ოჯახის წევრებს და დღეს სწორედ იმაზე ვისაუბრებთ, როგორ მოვაგვაროთ კონფლიქტური სიტუაციები ოჯახში და როგორ დავიახლოოთ შვილები. არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ ადამიანი შეიძლება იმის მიხედვით თუ როგორ იქცევა კრიტიკულ სიტუაციაში და ამ ქცევებს ჩვენ ვწავლობთ სწორედ ოჯახში. ოჯახი ჩვენთვის არის მოდელი და რასაც ჩვენ ვხედავთ ოჯახში, მიუხედავად იმისა, მოგწონს ეს თუ არ მოგწონს, მე სწორედ ამ მოდელს გადავათამაშებთ ხოლმე საზოგადოებასთან ურთიერთობებში და ჩვენს პირად ურთიერთობებში. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით მე გადავიღე სიუჟეტი, მოვიწვიე მსახიობები და დადგმული სცენები მინდა შემოგთავაზოთ. ოჯახური კონფლიქტია წარმოდგენილი აქ და ვეცადე გადმომეცა, როგორ არის ერთი კონფლიქტი გამომწვევი მეორე კონფლიქტისა და როგორ შეიძლება მშობელს უკან ბუმერანგივით დაუბრუნდეს თავისი სიტყვები. მოდით ახლა ვნახოთ სიუჟეტი. შეგიძლია შენი ნაჭამი თებში იქ როარ დამიგდო და რო აიღო და შედო? აი შენ თვითონ აიღე და შეალაგე. მეტი საქმე არა მაქვს, ხა იქ გავაკეთო რა. რატო? გაკეთე. და არეკადრება? არეკადრება, დიახ. მე ქალმა თავი საქმე თვითონ ნაკეთე. ხო, იმიტომ რომ უმაქნისი და უსუსური ხარ და მეტი არაფერი შეგიძლია აი ამის გარდა. აი რამდენჯერ გითხმი? უბრალოდ წარმოუდგენელია შენთან ლაპარაკი. ხო და ვისთან წარმოსადგენია იმასთან წადი? და ეხლა წავალ და თავი მარტო. წადი აქედან. არ წაიღო ტვინი? თქვენ კიდე რას მომშტერები ხართ? ძალით ახლა მეიმეთადინეთ. დროზე! მიხურებნა პირში. მალე. შედით. დედამ სუას ეცის, როცა მამას ეჩხუბება, მერე მოდის ჩვენთან და სუ ჩვენ გვეჩხუბება. აუ, როდამდე უნდა გაუძლოთ? ოფანქარი მომაწოდე რა. აუ, მეტი საქმე არა მაქვს რა. რატო? აუ, რა დამპალი ბავშვი ხარ? ყველაფერს ვეტყვი დედას, რაც ხენი. გუშინ მათემატიკა რო არის სწავლე, დედას ვეტყვი ყველა. უჰ, როგორ შემეშინდა? წადი ახლა გაითრიე ჩემ ოთახიდან. ბავშვებო, აუ, გეხვეწები ძილის რა დავწყოთ რა. შენ რა გული გამიწყალი რა? აუ, რამდენჯერ გითხარი? არ მინდა დაძინება და არასოდეს არ მოიქცევი შენს ჭკუაზე. ესეთი შედეგი შეიძლება გამოიღოს შეგზარავი და აქ ჩემი მთავარი აქცენტები იყო იმაზე, რომ რა ფრაზებსაც მშობლები იყენებდნენ, იგივეს მერე იმეორებდნენ შვილები, რომ დავუშვათ წადი აქედან, მეტი საქმე არა მაქვს, მამა ამბობს, იგივეს ამბობს მე. ანუ კონფლიქტის მოგვარების ერთადერთი გზა არის ის, რაზეც ჩვენ გვესმის ჩვენი მშობლებიდან, ხო რაც? ხო, ანუ გზა შეიძლება იყოს, მაგრამ ჩვენ მოდელს გადმოვიღებთ ხოლმე. ამის შესახებ ჩვენ უფრო დეტალურად ჩვენი სტუმარი გვეტყვის, მაგრამ მინდა ერთი პატარა ფრაზა ამოგიკითხოთ შალვა ამონაშვილის. ესე იგი, არსებობს ბავშვის აღზრდის უნივერსალური მეთოდიო და ეს არის მშობლის მაგალითი, უფროსის მაგალითი, კარგი მაგალითი, თურმე ეს კარგი მაგალითი ჩვენს შეცდომებსაც გადაფარავს ხოლმე და ამ თეორიაზე ვინ თუ არა მისი ვაჟიშვილი, ფსიქოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პატა ამონაშვილი უკეთ ისაუბროს. ბატონო პატა, მოგესალმებით და მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. აი, როგორი მაგალითი უნდა მივცეთ ბავშვებს, როგორები უნდა ვიყოთ ჩვენ? გამარჯობა, ძალიან მიხარია ყოველთვის თქვენს წრეში ყოფნა. დიდი მადლობა. ძალიან სწორი უთქვია შალვას, ცხოვრებისეულ მაგალითებზე იზრდებიან ჩვენი შვილები და ამ გაგებით ჩვენი შვილები და ბავშვები გარშემო არიან სარკე. ამ სარკეში ჩახედვისას ხან რაღაც მოგწონს, ხან რაღაც არ მოგწონს. ძირითადად როცა მოგწონს, ვამბობთ ხოლმე, ო, აი ეს ჩვენგან აქ ნამდვილად. როგორც კი რაღაც არ მოგწონს, აუ ეს ალბათ სიდედრისგან ალბათ მამამთილისგან მოვიდა, მაგრამ რეალურად რა თქმა უნდა ის რაც არ მოგწონს, ისიც ჩვენგან აქვთ, ჩვენს შვილებს და ამ შვენიერ დადგმულ ვიდეო კლიპში ძალიან კარგად იყო ეს და აი სწორად იყო ზუსტად ნაჩვენები, რომ ბავშვები გვიბრუნებენ ჩვენს თავს ჩვენ. კი ბატონო, გვიბრუნებენ და ნუ ვიცით რომ რასაც ხედავენ იმას იმეორებენ, მაგრამ არ არსებობს ოჯახი, სადაც კონფლიქტი არ მომხდარა, ხო? როცა იმ წუთში ხარ აღელვებული, ხო, ვერ იტყვი ბავშვებო გადით უნდა ვიჩხუბოთ, ან აი როგორ უნდა მოიქცე, ან შენ უნდა წამოდი ჩვენ იქით ვიჩხუბოთ, აი ძალიან რთული ამის იმ წუთში დარეგულირება, ხო? ნიკა, არსებობს ხალხური სიბრძნე, ქართული ხალხური სიბრძნე, მოდი ცივი წყალი დალიეო. თუ გაბრაზებული ვარ, თავიღოთ წესად, ჯერ ცივი წყალი დავლიოთ, ცოტა ხანი ჭიქასთან ვიჯდეთ და იმის მერე უპასუხოთ ამ სიტუაციას, რაც არის. არსებობს კიდევ ხშირად ეგ ცივი წყლის დალიეო. მაშინ არსებობს კიდევ უფრო ძველი აღმოსავლური სიბრძნე, სუნთქვას ნიშნავს, ლოცვას ნიშნავს, მედიტაციას ნიშნავს, დილიდან თუ განვეწყობით საუკეთესოზე, თუ
განვეწყობით სიყვარულზე ოჯახის წევრების მიმართ, ჩვენი შვილების მიმართ, ეს განწყობა მე მთელი დღე შლეიფივით მოყვება ხოლმე. თუმცა ბატონო ფაატა, ეს ცოტა არარეალისტურია ჩემთვის, იმიტომ რომ მე მუდმივად დაძაბული ვარ. სულ მამა თქვენის ერთი მონაყოლი ამბავი მახსენდება. თქვენი ალბათ ოჯახი იყო სამაგალითო აღზრდის მხრივ. თუმცა თქვენ ერთხელ დედას ძალიან ცუდად შეეპასუხეთ, რამაც გულიატკინა დედა თქვენს და ცხადია мама თქვენს. ბატონო შალა, დიდი ხანი ფიქრობდა როგორ მოეგვარებინა ეს კონფლიქტი. ალბათ ცივი წყლის მეთოდის გამოიყენა აღმოსავლეთს იყო სრულიად ჩუმად და მხოლოდ ორი კვირის მერე მან ის სიტუაცია ისე განმუხტა, რომ თქვენ გახდით ყველაზე კარგი შვილი. აი, როგორ შეიძლება ჩვენს მოკვდავებმა მიაღწიოთ აი ამას? ეს არის უნიკალური უნივერსალური მეთოდი ალბათ. ეს მესამე საფეხურია, როცა პირველიც გამოვიყენეთ და მეორეც. მესამე საფეხური არის უკვე დაწყნარებულ გონებაზე საერთოდ კონფლიქტები, როცა ისინი აფეთქებულია, აი იქ არ იქ მარტო როგორმე უნდა ჩავაქროთ როგორც ხანძარი რა რაღაცით, რომ ყველანი დაწყნარდნენ, მაგრამ ნებისმიერ კონფლიქტ ცაქვს თავისი საფუძველი და კონფლიქტური სიტუაცია, ეს არის უკვე შედეგი. შედეგი რისი? პირველ რიგში სიყვარულის ნაკლებობის შედეგია აუცილებლად. მეორე რიგში ეს არის ერთ ურთიერთგაგების ნაკლებობის შედეგი. ამიტომ მესამე ეტაპზე რა თქმა უნდა ვფიქრობთ, როგორ ავამაღლოთ ჩვენ თავში სიყვარული ოჯახის წევრების მიმართ და ბავშვების მიმართ და ასევე როგორ გავუგოთ მათ, როგორ მივხვდეთ, რომ აი რა უნდათ კონკრეტულად ჩვენ შვილებს. ნებისმიერი, ეხლა ბავშვები უფრო პატარები არიან, ისინი უფრო იმპულსურები არიან ბუნებრივია და იმათ მოვთხოვოთ, მოდი ჩვენ გაგვიგეთო, ეს ცოტა არალოგიკური იქნება. უფრო ჩვენ თავს უნდა მოვთხოვოთ, რომ მივხვდეთ რა შინაგანი ლტოლვები აქვს ბავშვს, რისკენ მიისწრაფვის. ის რაც მე დეჩემის მიმართ მაშინ გავაკეთე შალვას აღწერილ სიტუაციაში, რომელიც მახსოვს, მაგრამ ნუ ბუნდოვნად მახსოვს, იმიტომ რომ უფრო ბავშვობაში იყო. ეს იყო შედეგი ჩემი თინეიჯერული დაუღვინებელი, ესე ვთქვათ, ფსიქიკისა და პიროვნებისა და იმპულს სურობისა. რა თქმა უნდა, შალვა მეს ყველაფერი იცოდა და ეს ყველაფერი გადაიტანა ეგრეთ წოდებულ მამაკაცთა შორის ამაღლებულ საუბარში, კაცურ საუბარში. კაცური საუბარით უკვე მე მქონდა შეგრძნება, რომ უკვე დიდი ვარ. დიდი ვარ, მაღიარებენ დიდად, მელაპარაკებიან როგორც დიდს. იქ სადაც ბავშვს ვესაუბრებით როგორც დიდს და ვაძლევთ აი ამ მისი ბუნებრივი ლტოლვის დაკმაყოფილებას, იქ ბავშვებში მართლა იღვიძებს სიბრძნეს, მართლა იღვიძებს გამჭრიახობას, მართლა იღვიძებს დანაშაულის აღიარების სურვილის, ბოდიშის მოხდის სურვილის, მართლა დიდები ხდებიან, მაგრამ ჯერ ჩვენ უნდა ვაღოთ. ხო, ბოდიში გაწყვეტენ, ბავშვს უნდა ვაგრძნობინოთ, რომ ის დიდია და მას პასუხისმგებლობა რაღაცნაირად ვაგრძნობინოთ თავისი. აი, იცით რა, ვაგრძნობინოთ, რომ დიდია, მივცეთ ეს გრძნობა, რამე თუ ბუნებრით მათ უნდათ ამ გრძნობის მიღება. იქ სადაც ვაძლევთ, ვაძლევთ ოღონდ უპირობით ჯერ თავიდან. არანაირ პასუხისგებლობას არ ვაკისრებთ. უბრალოდ ვაძლევთ პასუხისგებლობას, მე თვითონ იკისრებს თავის თავს. ბატონო, ჩვენ ნახეთ, რომ ყვახე პასუხებს სცემდა. ფაქტია, ეს მოდელი გადაიღო, ეხლა ჩვენ რა მაგალითიც ნახეთ შობლების ბავშვმა, თუმცა როდესაც შობელი სუმს გავს რეპლიკებს ისმეს შვილისაგან და უბრალოდ ასაკიც არ აქვს ისეთი, რომ მას ჰქონდეს რაღაც ამბიცია, რომ აუცილებლად დიდად უნდა აღიქვა. თქვენ ახსენეთ, რომ თინეიჯერად, უკვე თინეიჯერობის პერიოდი ჰქონდა და ეს სხვა შემთხვევა არის. საკმაოდ რთული არის ცხოვრება, ბევრჯერ ოჯახებს კონფლიქტი აქვთ და შედეგები უკვე საკმაოდ გვიან, თუნდაც ოჯახის დანგრევის შემდეგ იჩენს ხოლმე თავს. აი, როგორ უნდა მოიქცეს მშობელი ასეთ დროს, რომ უკვე დაშვებული შეცდომები გამოასწოროს? ძალიან კარგი შეკითხვაა და დიდი მადლობა, რომ აი ეს შეკითხვა დაისვა და შესაძლებლობა გვაქვს ამაზე ვიმსჯელოთ. რა თქმა უნდა, შეცდომები ყველა შეიძლება მოუვიდეს ყოველთვის და ჩვენ ყველანი, მეც, ჩემი მეუღლეც, შალვაც ალბათ, გრძნობენ იმ შეცდომებს, რომლებიც დაშვებული გვქონდა აღზრდაში, ჩვენი შვილების აღზრდაში. როცა რაღაცას ვგრძნობთ, რომ არასწორად გავაკეთეთ, ნუ რა უნდა გავაკეთოთ? უნდა წავიდეთ და მოვიხადოთ ბოდიში, ვითხოვოთ პატიება. აი, ეს არის ძალიან კარგი ნაბიჯი ბავშვებთან მიმართებაში. თუ ვგრძნობთ დანაშაულს, რომ აღზრდაში დაუშვით შეცდომა, მოდი წავიდეთ და ვთხოვოთ ბავშვებს პატიება. ისინი ასევე გულწრფელობით იღებენ ამ ბოდიში, გულწრფელობით. თუ გულწრფელი იქნება ჩვენი მხრიდან ბავშვების გულწრფელობა, ჩვენ გულწრფელობასთან არ მოდის, იმდენად დიდია ის. და ამიტომ, რა თქმა უნდა, გულწრფელი პატიების თხოვნა ბავშვების მხრიდან გამოიწვევს ნდობის მომატებას, ურთიერთობა დათბილდება ჩვენ შორის და უკვე დიდი შანსი გვაქვს, რომ შემდგომ ეტაპებზე მეტი გაგება გვქონდეს ბავშვს. ბატონო, აი, როგორი რეაქცია უნდა გქონდეს, როდესაც ბავშვი
გვეჩხუბება იქიდან, აი ჩვენ რა უნდა ვქნათ ამ შემთხვევაში? უკვე ბავშვი გვეჩხუბებათი, ახ. ალბათ უნდა მე შემიძლია ვთქვა, მე რას ვიზამდი და ახლა რა ვიცი, თქვენ თვითონაც განსაზღვრავთ. თუ ბავშვი მეჩხუბება, რა თქმა უნდა დავჯდები და პირველ რიგში ვიტყვი, რომ ნამდვილად გრძნობ თავს დამნაშავეთ, ალბათ რაღაცით გავაღიზიანი, ალბათ რაღაც ისე არ გავაკეთე, შევეცდები დავიჯინო გვერდზე და მოვაყოლო. თუ რა უნდა კონკრეტულად, რას ხედავს ჩემში, არასწორს, როგორ გამოვასწორო მე ჩემი თავი, თუ ჩემთან არ არის ეს ჩხუბი დაკავშირებული და რაღაც სხვა მოვლენებს უკავშირდება, მაშინ შევეკითხები, რომ როგორ გადავჭრათ ეს პრობლემა. ყველანაირად შევეცდები, რომ ბავშვმა იგრძნოს ერთგულება ჩემი მხრიდან. ანუ დიალოგი აუცილებელია ბავშვთან ნებისმიერ შემთხვევაში. არის ერთ-ერთი მთავარი სტრატეგია, მე როგორც ხვდები თქვენი. რა თქმა უნდა, კონფლიქტი უკვე 50% ძირითადად მოგვარებულია, სადაც ჩვენ ვჯდებით და ვუსმენთ ბავშვს. ო არ მეცადინეობს ბავშვს, არ მაცია და არ უნდა წეკთან მიკარება. რა უნდა ქნას ამ შემთხვევაში მშობელმა? არ მეცადინეობს საშინაო დავალება არ უნდა? ნებისმიერ საშინაო დავალება ბავშვებს არ უნდა, როცა მასწავლებლებმა მისცეს საშინაო დავალება მოტივაციის გარეშე. სადაც მოტივაციის გარეშე ბავშვებს გვიგზავნიან საშინაო დავალებით, იქ გვიგზავნიან ბომბას შენელებული მოქმედებით სახლში მასწავლებლები. და მე ისევ ჩემზე შემიძლია ვთქვა, სხვა მასწავლებლების მაგივრად ვერ ვიტყვი ვერაფერს, მიმაჩნია რომ ჩემს მიერ მიცემული საშინაო დავალება შესაბამისი ძლიერი მოტივაციის გარეშე რო ეს საშინაო დავალება ხვალისთვის მოიტანოს, ეს ძალიან ცუდი საშინაო დავალება, არასწორი საშინაო დავალება, ძალადობაა ბავშვზე. ამიტომ თუ არ შეგვიძლია რომ მოტივაცია მივცეთ და ვაძლევთ მაინც, ვიცოდეთ რომ ოჯახი იქნება უკმაყოფილო, უკვე მასწავლებელი. აი რა მოტივაცია, მაგალითად უფრო მარტივად გასაგები რო იყოს, მათემატიკის მასწავლებელმა 10 ამოცანა დაავალა ბავშვს, რა მოტივაცია უნდა მისცეს ხვალისთვის? ერთ-ერთი მოტივაცია, რომელიც მასწავლებელმა ყოველთვის შეიძლება მთელ ცხოვრების გზაზე გაატანოს ბავშვს, ეს არის მასწავლებლის მიმართ ძალიან დიდი სიყვარული. ჩავატარეთ მთელი კვლევა, რომელმაც გვანახა ფსიქოლოგიური ციფრებით იმ საგნებში, სადაც ბავშვებს მასწავლებლები უყვართ, ეროვნულ გამოცდას აბარებენ უმაღლესი ქულებით, სადაც მასწავლებელი ზულთ, იქ აბარებენ, ნუ ვერ აბარებენ, საერთოდ იჭრებიან, სადაც უბრალოდ პატივს ცემენ, იქაც ვერ აბარებენ გამოცდას. ანუ სიყვარული უპირობო. სიყვარული არის ძლიერი მოტივაცია. თუ მასწავლებელი არის შემთხვევა, როდესაც ძალიან გიყვარს მასწავლებელი, მაგალითად ძალიან მიყვარდა ჩემი მათემატიკის მასწავლებელი ქალბატონი მაყვალა სილაგაძე, მაგრამ მათემატიკას ვერ ვსწავლობდი. აი აქ რა ხდება? მომისმინეთ, ნიკა, ბავშვები მოდიან სხვადასხვა ნიჭით, ზოგს მათემატიკის ნიჭი აქვს, ზოგს ჟურნალისტიკის ნიჭი აქვს, ზოგს ორატორობის ნიჭი აქვს. არ არის აუცილებელი რომ ყველა ნიჭი ერთად კონდეს და ბრძენი მასწავლებელი მათემატიკა რა კი ვახსენეთ, პუშკინს ერთხელ თურმე უთხრა მათემატიკის მასწავლებელმა, მათემატიკაში ერთიანი გაქვს, დაანებე მათემატიკას თავი, დაჯექი და ლექსები დაწერეო. აი ეს იქნება მასწავლებლის სიბრძნე, რომ მისცეს ბავშვ თავისი ნიჭის კარგად გამოყენების შესაძლებლობა. რა უხდება, შეიძლება ვიღაცა ისე დათრგუნული ყო ამ ერთიანით, რომ სხვა, მაგრამ ისე და ისე მამათქვენის ამბავი მახსენდება, პირობიტად ოროსანი ვიყავიო, ის ამბობს და ერთჩვენიერ დღეს მასწავლებელმა ჩამხედა თვალებში და მითხრა: დედა შალვა, როგორი პოეტური თვალები გაქვს, და ზუსტად იქ მოხდა ჩემი ტრანსფორმაცია თავიდან ბოლომდე. აი ეს არის. არა მარტო გავხდი მოტივირებული ხუთოსანი მოსწავლეო. ზუსტად ესე იყო, იმ ვარო ვარდიაშვილს ჰქონდა სიყვარული ბავშვების მიმართ, უპირობოდა და ბავშვებს ის უყვარდათ. სხვა შემთხვევაში რო არ ქონოდა შალვა სიყვარული ამ მასწავლებლის მიმართ, მის თვალში ჩახედვას და თქმას პოეტური თვალები დავცინებდი. ეს ახალი შეგვიძლია ბოდიში სახლშიც გადავიტანოთ მშობელმა ბავშვთან, გვიყვარდეს და მუდმივად მივცეთ მათ მოტივაცია, ხო? მოტივაცია და მოусმინოთ კიდევ და მოусმინოთ რამე, თუ გავიგოთ თუ კონკრეტულად რა უნდათ, იქ სადაც ბავშვები გვიყვებიან თუ რა უნდათ, იქ იაზრებენ რეალურად რა უნდათ. ჩვენ არ ვაძლევთ გააზრების საშუალებას, როცა ვუთითებთ ეს უნდა გექნა, ეს უნდა გექნა, მარტო ვაძლევთ ამ შემთხვევაში კედლის აშენების დიდ სურვილს, რომ მალევე აგუშენონ კედელი და მეტი აღარ მოგვისმინონ, რომ კედლის უკან იფიქრონ და იაზონ. დავჯდეთ კედლის მაგივრად და ვუსმინოთ, ძნელია. ბატონო, ბატონი ჟალვა აგობს ძალიან ხშირად, რომ ბავშვი მაშინაც უნდა გვიყვარდეს, როცა რამეს აშავებსო. ეს ნიშნავს იმას, რომ ოჯახში კონფლიქტი არ იქნება, როდესაც სიყვარულით მივუთითებთ და უშვათ მათ შეცდომებზე? მანდაც სწორეს იძახი შალვა და მანდაც ვეთანხმები. რა თქმა უნდა, უნდა გვიყვარდეს ბავშვი, მაგრამ არა საქციელი. ერთი არის რომ გვიყვარდეს ბავშვი და მეორეა გვიყვარდეს როგორ ჩარტყა ბებიას ენციკლოპედია თავში. ეს არ უნდა გვიყვარდეს, ეს არ უნდა მივიღოთ, ეს რა თქმა უნდა უნდა გწინდეს, ეს არ არის დასაშვები და რა თქმა უნდა უნდა ვისაუბროთ ამასთან. მაგრამ რატომ ჩარტყა უნდა გამოვიკვლიოთ? უნდა გამოვიკვლიოთ აუცილებლად ესეც და მიუხვდეთ რომ რა ამოძრავებდა ამ წუთში. აქ ამაზე არ არის ლაპარაკი, უნდა გვიყვარდეს თუ არა ბავშვი, თუ არა აუცილებლად უნდა გვიყვარდეს. მეორე არის რომ ცუდი საქციელი ბავშვის მხრიდან
მაგრამ ბავშვთან უკვე განიხილება სიყვარულის ფონზე სულ სხვანაირად და პრეტენზიების ფონზე კიდე სხვანაირად განიხილება და ბავშვიც ესევე აღიქვამს შესაბამისად სიყვარულით განხილულ ყველაფერს მიიღებს არა სიყვარულით და მტრობით და იძულებით განხილულ მითითებებს რა თქმა უნდა არ მიიღებს ანუ მიზე შედეგებია ყველაფერი ყოველთვის აქვს ბავშვის ცუცაქციელ საფუძველი აი ჩვენ საუბრობთ რომ ყოველთვის დამნაშავეს ვეძებთ ან საკუთარ თავში ან პედაგოგში ან თუნდაც ბებიაში რომ ის მიმართა შეიძლება აგრესიულად მოექცა. ყოველთვის აქვს ამ აგრესიულ ქმედებას საფუძველი. რა თქმა უნდა, ახლა გასაკვირი იქნება რომ თქვა რომ ყველა მოქმედება რომ იყოს ჯიუტი ხშირად გავიგი გაგვიგია ახლა ჩვენც რომ რაღაც ძალიან აგრესიულია, ბრაზიანია, ესეთი ხასიათი აქვს, ეს ყველაფერი არ არის მართალი. უმეტეს შემთხვევაში რა თქმა უნდა აქვს საფუძველი. სიჯიუტესაც თავისი საფუძველი აქვს. ეს შეიძლება ვიყოთ არა მხოლოდ ჩვენ, არამედ სხვა ცხოვრებისეული მაგალითები, რომლებსაც ბავშვები კრიფავენ. მულტფილმებიდან შეიძლება იყოს აკრეფილი, კომპიუტერული თამაშებიდან, მეგობრების წრიდან შეიძლება აკრეფილი იყოს, უკვე რომ წამოიზრდებიან მხატვრული ფილმებიდან შეიძლება იყოს აკრეფილი და ესენიც ხო ბაღი ეზო, უამრავი წყაროა, საიდანაც ბავშვმა შეიძლება მიიღოს ძლიერი ცხოვრებისეული მაგალითი. ყველა არ გახდება მისი პიროვნების თვისება, რა თქმა უნდა. გახდება ის, რომელიც ემოციურად შთამბეჭდავი იქნება ბავშვისთვის და ფილმები სწორედ ასეა მომართული, რომ ემოციურად შთაბეჭდონ ჩვენი შვილები და მაგრამ ხანდახან არ არის კარგი შთაბეჭდილების მიღების საშუალება, მაგალითად გოჯი პეპარი ესეთი მულტფილმი, სადაც წვიმას ელოდებიან, იმიტომ რომ მერე გუბეში ჩადნენ ბოტებით და იწუწაონ და ამოიშარონ და მაგრამ მხოლოდ ბოტებზე ნატრულობდა, რომ ერთად ტყლაყოში გავსულიყავ. უხარია წვიმა, რომ ჩახტეს და განაოს. ამიტომ ესეც უნდა აურჩიოთ ალბათ რას უყუროს და რამე ზეთო. ბატონო, და ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ, რადგანაც ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა მართლა, თქვენ საქართველოსში იმყოფებით ამჟამად კონკრეტული მისიით ტრენინგისთვის ემზადებით. რა სახის ტრენინგი არის, რომელსაც შეგვიძლია დავშოთ დავესწროთ. დიდი მადლობა, რომ გამახსენე. დიდი სიხარულით მინდა რომ დაგპატიჟოთ. 20 და 21 ნოემბერს გვაქვს ესეთი შეხვედრა, ვიწრო წრეში იქნება ალბათ, სადაც განვიხილავთ კონფლიქტურ სიტუაციებს ბავშვების აღზრდაზე ვილაპარაკებთ და ეს იქნება უფრო არა ლექციური ხასიათის საუბრები, არამედ საუბარი იქნება როგორც მეგობრულ წრეში, აი როგორც ახლა შეგვედართ, ასევე შეგვიძლია რაღაცა ჩვენი პრობლემები დავასახელოთ იქ და მიმოვიხილოთ და ერთად ვიპოვოთ რაღაცა გადაწყვეტები. ესე რომ გამეხარდება იქ თუ მოახერხებთ ყოფნას ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა. და კიდევ ერთი კითხვა მინდა დავსვა, ხშირ შემთხვევაში ჩვენ ახლა ფილმებზე და მულტფილმებზე საუბრობთ. სიმღერები, რომელსაც ძალიან დიდი ძალა და გავლენა აქვს. თქვენ საუბრობთ ჯექსონის ერთ-ერთ სიმღერაზე, რომელსაც უსვენთ ყველა. აღმოჩნდა, რომ ამ სიმღერის ტექსტი არის სრულიად აგრესიული და არამისაღები და ეს ქვეცნობიერად როგორ მოქმედებს ჩვენზე. ანუ მშოვლებმა ზუსტად უნდა ვიცოდეთ ტექსტი, რას უსმენს ჩემი შვილი. ეს ძალიან ჩარჩა სხვათაშორის. ესეც რა, ჯობია ჩვენ კი არ ვიცოდეთ ტექსტი. ჯობია ბავშვს გავუღვიძოთ სურვილი ყოველთვის ეძიოს შინაარსი. არსი ეძიოს, რასაც ისმენს, რასაც მიეჯაჭვა, რაც მოწონს, ყველაფერში იპოვოს საფუძველი და შინაარსი. არც ღრმად ჩაიხედოს და ჩაიხედოს ხოლმე და არა მხოლოდ რიტმს აყვეს, არა მხოლოდ გარეგნულ მომხიბლაობას აყვეს, არამედ ჩაწდეს შინაარსს, რამე თუ ხელოვნებას აზრი არ აქვს არსის გარეშე. აი ეს არის რაც ვიოცნებებდი, რომ ყველა ბავშვი ამიდეით ცხოვრობდეს. ხელოვნებას აზრი არ აქვს არსის გარეშე და მოსმენა არის ხელოვნება. ეს არის ჩვენი მთავარი სტრატეგია ბავშვებთან ურთიერთობაში. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო პატა.